აქცია საქალაქო სასამართლოსთან მოქალაქეები ახალგაზრდა ქალბატონის დაკავებას აპროტესტებენ, რომელიც ქვეყანაში თურქეთიდან შემოვიდა. ის პოლიციამ ნარკოტიკების შეძენა შენახვის და საზღვარზე გადმოტანის მცდელობისთვის დააკავა. თუმცა მისი ადვოკატის მტკიცებით დაკავება უკანონოდ მოხდა, რადგან მისი დასვის ქვეშ მყოფი აივიცირებულია და ანტირეტროვირუსული მედიკამენტებით სწორედ ამიტომ შირდებოდა. ლევან ჩუგოშვილი მუშაობს საქალაქო სასამართლოსთან და ბოლო ინფორმაციით ის პირდაპირ ეთერში ქვერთვება. Я საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე აქცია სწორედ ამ წუთებში იწყება მოქალაქებმა ადგილზე შეკრება დაამთხვიეს სასამართლოში გასამართ პროცესს ამ საქმესთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლო ზუსტად 1 საათში იმსჯერებს მანამდე აქ შეკრებილი ადამიანები და დაკავებული და მოგვიანებით გათავისუფლებული ქალბატონის უფლებადამცველები აცხადებენ რომ მისი დაკავება მოხდა არაკანონიერად ვინაიდან ქალბატონს საზღვარზე შემოსვლის დროს თან ჰქონდა მხოლოდ HIV ინფექციის სამწინააღმდეგო და სამკურნალო მედიკამენტები და პოლიციამ რატომღაც ის დააკავა ნარკოტიკული ნივთიერებები ის მოხმარებისა და გადმოტანის ბრალდებით. აქ შეკრებილი ადამიანები ამბობენ რომ ქალბატონი არის უდანაშაულო და პოლიციამ არაერთი სამართალ და არღვევა განახორციელა ამ ქალბატონის მიმართ. წინაწელს აგვისტოს 3 აგვისტოს მოხდა ამ პირის დაკავება პოლიციელთან მიერ სარფის საბაჟო პუნქტზე. ბრალდება იყო თითქოს ნარკოტიკის უკანონო შემოტანას ედავებდნენ აპირონებას, რაც არ დადასტურდა ცხადია, თუმცა ამ ადამიანს ვიმართ განხორციელდა რეგი დისკრიმინაციული ქმედებები. ის პატიმრობაში იყო 32 საათის განმავლობაში წინასწარ დაკავების პერიოდში. მის მიმართ ჩატარდა იძულებით ღონისძიებები, მათ შორის იძულებით სამედიცინო манипуляციები. ჩვენი მოთხოვნაა, რომ ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა ამ პიროვნებას არ ჩაუდენია, ვინაიდან ის იყო აბსოლუტურად სუფთა და ის არ იყო ნარკოტიკული საშუალების ზემოქმედების ქვეშ. ამ საქმესთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტროში ამ დრომდე ოფიციალური კომენტარი არ გაკეთებულა. სავარაუდოდ კომენტარები გაკეთება მას შემდეგ, რაც დასრულდება სასამართლო პროცესი და მოსამართლე გამოაცხადებს განაჩენს. აქცია კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს საქალაქო სასამართლო და ზუსტად 1 საათში დაიწყება ამ საქმესთან დაკავშირებით სასამართლო პროცესი. ამასთან ერთად დაკავებული და მოგვიანებით გათავისუფლებული ქალბატონის უფლებადამცველები მიმართავენ გენერალურ ინსპექციას, პროკურატურას და სახალხო დამცველს, რომ ამ საქმით დაინტერესდნენ. მადლობა ლევან, ეს ლევან ჩუგო.